from Robert. The only sad thing is that you... In fact, thanks to you, last minute I received a call because I had to inform them about your set. It will be real. The best of to be evaluated not in very very good recommendation. Excited with the results. And everyone. Ამ საუბრობდით იმის თაობაზეც რა მნიშვნელოვანი გამოწევა არის ეკონომიკური პროექტების გაღმავება საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენი დემოკრატიის კონსოლიდაციის რეალური გარანტი არის ეკონომიკის და ბუნებრივია ამ ნაწილში ჩვენ უაღრესად აქტიურად დავიწყებთ თანამშრომლობას ჩვენს ევროპელ და თურქ კოლეგებთან. ახლა დარჩეულ პრეზიდენტს იტალიის რესპუბლიკის პრეზიდენტის მილოცვა გადავეცი. შეხვედრაზე ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობები განვიხილეთ. ჩვენს ქვეყნებს დიდი და ხანგრძლივი მეგობრობა აკავშირებთ, თუმცა ჩვენ ყველანაირად ვეცდებით, რომ ეს ურთიერთობები კიდევ უფრო გაღრმავდეს. საქართველოს საპრეზიდენტო არჩევნებს ჩვენი რამდენიმე დამკვირვებელი აკვირდებოდა და მათი შეფასებით ეს იყო დემოკრატიული არჩევნები, რასაც საქართველოს მოსახლეობას ვულოცავთ. მინდა აღვნიშნო, რომ იტალიის რესპუბლიკა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის საკითხს და ქვეყნის მისწრაფებას ევროატლანტიკურ ინსტიტუტებში ყოველთვის მხარს დაუჭერს. გიორგი მარგოლაშვილისგან ჩვენ მივიღეთ დასწრული, რომ საქართველო კლავ გააგრძელებს ნატოსა და ევროკავშირისკენ სვლას. საპრეზიდენტო არჩევნები საკმაოდ დემოკრატიული და მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო, რაც ადასტურებს, რომ საქართველო ნამდვილად ვითარდება როგორც დემოკრატიული სახელმწიფო.